TikTok ლეველებს აფასებენ. არა ადამიანურს ქოინი თუ დაარტყი ხარ ძამიქო ხარ დაიქო უცებ თუ ხელი არ გაგითვნია არ შეგამჩნევენ. თითქოს ლაივში არ ყოფილხარ, თითქოს არც არსებობ დღეს გიღიმიან. ხვალ გვერდს აგივლიან, ორი დღე თუ არ შეხვედი მოდერობაც აგართვეს გუშინ ოჯახი იყავი. დღეს უცხო ხარ, ვითომც არც გიცნობდნენ, ვითომც არ ყოფილხარ. ესალმები გულით და პასუხიც არ მოდის. თავიანთი თავი ვიღაც ვგონიათ ზემოდან იღურებიან ლაივში მეფეები, ეკრანზე გმირები, რეალში კი სიჩუმე ნული ემპათია. ძამიქო გეძახიან როცა ურტყამ ქოინებს. დაიქო ხარ სანამ ბალანსი გიტერს, როგორც კი შეჩერდი. სახელიც იშლება, ძმობაც ქრება. თითქოს არასდროს ყოფილა ქოინების გამო 24 საათი ლაივში. წილი დრო ყველაფერი ჩააბარეს ციფრებს სხვის ემოციებზე აშენებენ იმიჯს, მაგრამ სხვის გულს ვერ ხედავენ, არ აინტერესებთ აქ მეგობრობა იზომება არა გულით, არამედ რამდენჯერ დაართქი ეკრანს ხმობა სიტყვად დარჩა ნდობა ზღაპრად ადამიანობა გაიხიდა პირდაპირ ეთერში, ვინც ჩუმად ისის ყველაზე ნამდვილია, მაგრამ მას არავინ ეკითხება როგორ არის ის არ ღვირის. არ ითხოვს ყურადღებას, ამიტომ სისტემა მას გვერდს უვლის. ორი დღე არ გამოჩნდი, დაგივიცვე თითქოს საშალეს ფაილიდან გუშინ გწერდნენ სად ხარ ძმაო? დღეს წერ და პასუხიც აღარ არის, აქ არ არის ოჯახი, აქ არის ბაზარი, სადაც სიყვარული ფასზე დგას, ვინც მეტს იხდის, მეტი ხმა აქვს, ვინც ვერ იხდის. ოხილავია, მე არ მჭირდება შენი ძამიქო ეკრანზე. თუ რეალში ადამიანად არ მიცნობ, არ მჭირდება დაიქო, რომელიც ქრება. როგორც კი ბალანსი ნულს მიუახლო და აქ მხოლოდ ადამიანური ლეველია რეალური, არა TikTok-ის ბეჯი, არა ციფრი ლეველე გულში უნდა გქონდეს და არა პროფილზე მიკრული მეგობრობა არ იზომება ქოინებით, ძმობა არ იზომება დონაციით. თუ დღეს არ მაქვს და მაინც გვერდით ხარ, აი ეგ არის ნამდვილი ადამიანობა. ერთ დღეს ლაივი გაითიშება, ქოინები დაიხარჯება, ხალხი გაიფანტება და მაშინ დარჩება ერთი კითხვა, ვინ იყო შენთან და ვინ უბრალოდ გიყურებდა. მე ამას ამბობ სწრაფად, გაფიოთ პირები, ვიც გაბრახა, ეც ნადავი, ეც გაიფო ხმა, ის შავიანია, რა ქრას კი ნათლა, ბოლო დღეს ფხაურიანია. TikTok ლეველები ჩამოიშლება, ადამიანური ხნევი მიქირჩება და მე ამაზე ვმქთავარ მხარად, რადგან ადამიანი ვარ, არა ლაივის ციფრა.